στο Λεόνο, Benissimo le nom du Père, du Fils et du Saint-Esprit, maintenant et toujours. Ამის სამის დღესამსგავსად ელისა და ამავდა ზეცა და მშვენიერს მართლაც მამისა და ყოველად მოეთ მამისა და ყოველად ყოველდა და სულის მინდა უკალეს ყოველს ყოველ რომელი მამისაგან გამოს მამისა თანადაცისა თანათაყვანის სიცემის და იდების რომელი იტყოდა წინასწარმეტყველთა მიერ ერთ მინდა კათოლიკე და სამსჯავრო ეკლესია აღერეკეთ სანათლებელ სამსაკეულად წოდვა მოველია ამასთან პრეთი და წყურებას ამისა მისა უფლის სამი του Αγίου Πνεύματος, ως δε γενέστε αυτό πρίσμα αυτασίες όπρον δικαίως εις αναγκισμόν σε γης και σώματος, πάσα. უჯბას ნათლობას გავამარჯოს, ამ დიდ დღეს გავამარჯოს, მოდი უჯბათ. აი გავაკეთე. ესე იგი ძალიან ირვილი შეუდგა ნათლობას, მაგრამ მე როგორც კი მოინათლა დიდი ბიჭი გახდა, ვაჟკაცი გახდა, ერთი ხმა არა მოუგია, ისე მონათლეთ, რომ პირადი პრობლემა არ აქვს. აბა გავამარჯოს ამ დიდებულ დღეს, ერთმა ბედნიერი და დიდი ბიჭი და ქაიერში გაზარდოს და მონეტას მისებულებს მოსულები ვართ, ვადრეგდებათ აი ესე გული გავამარჯოს. Ბატონი ბოკონი არ შეიძლება კიდე ბატონო კოდ კეთაკაცო შეიძლება ვერი საბეგდელები არ იქნება და გულაკირად მეუნები აშ ირადი საბეგდელები მას თითქმის შეუძლებელი იმიტომ რომ ისეთი ხალხი რომ არის ვირას წინააღმდეგ უკან და მე მაქხელა სათავეს პატრული ბიოლოგი შეხოს გარა და ვერ შეძლო ეხლა რომ ყველაზე ვილაპარაკ ამიტომ მოდი საერთო საბეგდელები ხო ყველა მეტყველე ჩავეწერო ვისაც შეგვიძლია ახლობა გაფოტოებია და შორისა და უეცრო და მივიდა ერთი საბეგდელო შემოგდავოდა რომელიც ქართული ადათი მიხედ აუცილებელი რომ ითქვა და ამიტომაც შეეცვა მოდი საფრანგეთს გავამარჯოს და პარიზს გავამარჯოს მარტო იმიტომ მივიდა რომ შეგვა იმის საშუალება რომ შევხვდე თანხა ერთმანეთ ამ ქვეყანა მოხდა იმის საშუალება რომ ერთმანეთი გვანათა დიდი მონათლა ყველაფერი გააკეთა და ამ დიდებულ და ლამაზ ქვეყანას გავამართოს ნამდვილად თუ სამართლო იქნება რომ ისე ვიქეიფოთ ისეთ დრო გავატარო და არ მოიხსენიო თუ დრო დახოლებით ჩვენი მეგობრები ჩვენი ახლობლები რომლებიც ალბათ რომ არ შეხვდებოდა რამე ცუდი რომ არ მომხდარიყო ეს აქ იქნებოდა არ ვიცი რომელი ერთი თქვა მაგრამ თემო იმიტომ მინდა და ახლა იონას ზონას რაღაც არცენა თუ ყველაზე არ ვიცი მე ხარ ვერ ჩამოყოლი მე მაგრამ ვერთი რამე რომ ფერდე ადგომის პატი ვიცეთ ყველა თუ დრო Shabbat shalom, shabbat shalom, shabbat shalom, shabbat shalom.